ჩვენი საუბარი იქნება პოზიტიური აღზრდის სტილზე, თუ რას ნიშნავს პოზიტიური აღზრდა, რას გულისხმობს პოზიტიური მშობლობა, რამდენად აღმოვაჩენთ ჩვენ ჩვენ თავში იმ შეცდომებს, რაც დაგვიშვია, რასაც ვუშვებთ და ვეცდებით, რომ გავასწოროთ ეს, იმიტომ რომ არასდროს არ არის გვიან აღმოვაჩინოთ ჩვენი შეცდომები და შემდგომში რაღაც ახლებურად შევხედოთ ცხოვრებას. ასევე მადლიერების მნიშვნელობას, რამე თუ მადლიერება არის ადამიანისთვის სისავსის განცდა, მის გარეშე არ არსებობს ბედნიერება. მის გარეშე არ არსებობს არც სიხარული. იმიტომ რომ უმადური ადამიანი, რაც არ უნდა მიეცეს მას, ის მაინც მუდამ წუწუნებს და მუდამ უბედურად გრძნობს თავს. აქედან გამომდინარე, ვეცდებით, რომ ეს ორი თემა რაღაცნაირად გავაერთიანოთ და გავხადოთ ჩვენთვის ძალიან ახლობელი. მოგესალმებით, აღზრდის ციკლის ფარგლებში ჩვენ ვიწყებთ შეხვედრებს და საუბრებს აღზრდაზე.